Цезар Чочелма, арасамтвороба организациис წარმომადგენლებს ქვეყანაში ბიზნესის წარმოების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. Ბიზნესმენი არასამთავრობოებს იმის შესახებაც ესაუბრა, თუ რა სირთულეების წინაშეა დღეს მისი კომპანიები. მცხეთა-მთიანეთის ყოფილმა გუბერნატორმა ხელისუფლება ზეწოლაში კიდევ ერთხელ დაადანაშაულა. შეეხებოდა ძირითადად თითქმის ყველა წარმოებას, რომელიც ჩვენს მიერ არის შექმნილი, ჩვენი ჯგუფის მიერ არის შექმნილი, ესენი არის ბარამბო, ზედაზენი, მიქსორი, შპალის ქარხანა. Მივაწოდეთ ის რეალური ინფორმაციები, რაც ჩვენს ხელთ არსებობს და არსებული მდგომარეობა, სად დაყადაღებულია ქონება, სად დალუქულია წარმოება, სად შეჩერებულია მუშაობა, სად ამოღებულია დოკუმენტაცია, ეს ყველაფერი აუხსენით, ვისაუბრეთ. Да, ეს არ იყო უბრალოდ ჩვენი პრობლემა, ეს არის ზოგადად მე მიმაჩნია რომ ბიზნესის პრობლემა. Უამრავი ადამიანი, რომელიც დასაქმებულია დღეს რეალურად ხელფას ვერ იღებს, ასეულობით საქართველოს მოქალაქე დარჩენილია უკმაყოფოდ იმის გამო, რომ მემსაწარმოები არის დღეს გაჩერებული და ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ არ უნდა გაიმეოროს წინამორბედის შეცდომები და რაღაც პოლიტიკური ნიშნით არ უნდა დაიწყოს დევნა ბიზნესისა.